შენ ეხლა ეს მითხარი. სად მიდიხარ? ბაღში. გიხარია მერე? დიახ. ბატონო. შეხედე, აივანი გაუნათებია ვიღაცას. ახლა ხო. რა არის? ახალი წელი შუქე. ახალი წლის შუქები და შენ სად მიდიხარ, გოგო? ბაღში. გიხარია? კი. კი, ძალიან გიხარია? კი, მიხარია. ვის ჩაეხუტები ახლა რომ მივალთ ბაღში? ის აქაც არის, ხო? ვის ჩაეხუტები ბაღში რომ მივალთ? ჩავახუტები ვანჩას და შაველიძეს. გვანჩა დარსაველიძეს? მასწავლებლებს. მასწავლებლებს? ვის, დე? მასწავლებლებს, სოფოს მასწავლებლებს, ცეცხლის მასწავლებლებს, კიდევ ბავშვებს. ყოჩაღ შენ. იუპი, მივდივართ ბაღში. სკოლაში უკვე წავიდა ევეკო. მე ნახე როგორი გაპრანჭული ხარ. როგორი გაპრანჭული გოგო ხარ. აუთფიტი არის დანის შერჩეული, როგორც ყოველთვის, ხო? მიდი დატრიალდი. უი, თითი ტკივა გოგო, თითი. დატრიალდი, ეს თითი გტკივა. რა ლამაზი გოგო ხარ. წავედით ბაღში. კი. შედი წიწილა. ვუშტები, ვნახოთ დღევანდელი მენიუ რა გვაქვს. პური კარაქი. ლობიო უყვარს დანის და თევზის კატლეტი. და პიურე, ხო გიყვარს შენ? ლობიო თევზის კატლეტი და პიურე. კი. როგორი გაპრანჭული ბაღი დაგვახვედრეს. დავტოვე ქალბატონი დანიელა ბაღში. მერე კიდე რაღაც საქმეები მოვილიე. ერთგან ნერვებიც მომიშალეს, თან საკმაოდ. მერე ბოდიშიც კი მომიხადეს, მაგრამ ადამიანმა ისეთი რაღაცეები არ უნდა თქვა და არ უნდა ილაპარაკო და ისე არ უნდა იმოქმედო, რომ მერე ბოდიში ქონდეს მოსახდენი. მეთანხმებით? ეხლა უკვე ქუთაისში ვარ, რაღაც საქმეები მაქვს მოსაგვარებელი და საჩუქარი მაქვს საყიდელი. თქვენ რა საჩუქარს უყიდიდით საზღვარგარეთ მცხოვრებ არაქართველ მეგობარს, არაქართველ მეგობარს, იმიტომ ვუსმენ ხაზს, რომ ანუ საქართველოდან რა სუვენირს ან რა საჩუქარს გაუგზავნიდით? იდეები მომაწოდეთ. თორე სიცივეები მოქმედებს ჩემზე და ტვინი მეყინება ხანდახან.